ჯიოსელი სიასამნისფერ გათამაშებას კიდევ ერთი გამარჯვებული ყავს, ამჯერად ახალთახალი Hyundai iX35-ის მფლობელი 36 წლის მამუკა ქვათაძე გახდა. ერთჯერადად ჩარიცხული 5 ლარის სანაცვლოდ მან ჯიოსელისაგან საჩუქრად ჯიპი მოიგო. გამარჯვებული ორმაგადიღბლიანი აბონენტი აღმოჩნდა, რადგანაც წამყვანმა მასთან მას შემდეგ დარეკა, რაც პირველმა აბონენტმა ზარს არ უპასუხა. იასამნისფერი გათამაშების კიდევ ერთი გამარჯვებული გიორგი ხუროშვილია. ის ჯიოსელისაგან ერთი წლის განმავლობაში ყოველთვიურად 1000 ლარიან ხელფასს მიიღებს. მესამე იღბლიან აბონენტს კი ჯიოსელი სიურპრიზს ახლა უმზადებს და ის კვირის ბოლოს გამოვლინდება. რო ამერიკაში ვიყავი არ მეჯერა რა. აი ისე დღეში ვიყავი, არ ვიცი, აი ხან მივიდებდი ტელეფონს ყურდი, ხან ტელევიზორს უყურებდი და ვფიქრობდი მართლა მე მელაპარაკებოდა თუ არა. არ გამორთოთ მობილური ხმა, ნუ ჩაუწევთ ღამე რა იცი, იქნება რა იქნება გირეკავს ჯიპი. იქ ხო მე არა ვარ. ვიღაცას მე ესე იგი დაეძინა, ვერ გავაღვიძე 900 ჯერ დაურეკი, მაგრამ ეს ორმაგად იღბლიანი აღმოჩნდა.